წმინდა სპირიდონ ტრიმიფუნტელის ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ ცნობები შემოგვინახეს წმინდა სვიმეონ მეტაფრასტმა, სოზემონმა და სოკრატე სქოლასტიკოსმა. მათი ნაშრომებიდან ვიგებთ, რომ წმინდა სპირიდონი კუნძულ კვიპროსზე დაბადებულა და თავდაპირველად მწყემსი ყოფილა. თავისი მცირედი შემოსავლით ცოლ-შვილის გარდა შეჭირვებულ ახლობლებსა და გლახაკებს ეხმარებოდა. უფალმა მას სასწაულთმოქმედების ნიჭი მიმადლა. მეუღლის გარდაცვალების შემდეგ ნეტარს კვიპროსის ქალაქ ტრიმიფუნტის ეპისკოპოსად დაასხეს ხელი. ეკლესიის ისტორიიდან ცნობილია, რომ იგი მონაწილეობდა ნიკეის პირველ მსოფლიო საეკლესიო კრებაში, სადაც მან სასწაული მოახდინა, რათა დაერწმუნებინა ურჯულო არიოზი, რომ ღმერთს გმობდა. წმინდანმა მოითხოვა აგური. ჯვარი გადასახა, ხელი მოუჭირა და იქიდან ცეცხლი და წყალი გადმოვიდა. თავად აგური კი თიხად იქცა. წმინდანმა განუმარტა მწვალებლებს, რომ როგორც აგურში თანამყოფობდნენ ცეცხლი, წყალი და თიხა, ასევე თანამყოფობდნენ წმინდა სამებაში მამა, ძე და სული წმინდა. უამრავ სასწაულს აღასრულებდა წმინდა სპირიდონი. მკვდრეთით აღადგენდა მიცვალებულებს, სნეულებს კურნავდა, ლოცვითა და რწმენით ბუნების სტიქიებს იმორჩილებდა. წმინდა მწყემსმთავრის ცხოვრებიდან ასეთი საკვირველი ამბავია ცნობილი. დიდმარხვა ახალი დაწყებული იყო, როცა წმინდა სპირიდონ ტრიმიფუნტელის სახლს დაქანცული მწირი მიადგა. ნეტარმა ასულს უთხრა ფეხები დაებანა და ტრაპეზი გაემზადებინა სტუმრისთვის. ქალიშვილმა მამას შესჩივლა, რომ არც პური ჰქონდათ და არც ფქვილი. მაშინ წმინდა მღვდელმთავარმა სტუმარს ბოდიში მოუხადა და შენახული დამარილებული ხორცი შეაწვევინა გოგონას. მიიწვიეს მწირი ვახშამზე. ნეტარმა ხორცის ჭამა დაიწყო, სტუმარმა კი იუარა. ქრისტიანი ვარ და ხორცს ვერ ვიხმევო. მაშინ წმინდანმა უთხრა მწირს: მით უფრო არ უნდა უარობდე, რადგან უფალმა ბრძანა, ყოველივე წმიდა არს წმიდათათვის. სოკრატე სქოლასტიკოსი წმინდა სპირიდონის მწყემსური ცხოვრებიდან ასეთ ამბავს იხსენებს. ერთხელ ქურდებმა განიზრახეს წმინდანის ცხვრების მოპარვა. მათ ღამე სცადეს თავიანთი ჩანაფიქრის განხორციელება, მაგრამ ფარეხში გადაპარულები მეხსეულად უჩინარმა ძალამ იქვე შებოჭა. დილით ნეტარი ფარასთან მივიდა. ავაზაკები გაათავისუფლა და ტკბილი სიტყვით უდიდესი სიყვარულით დაანახა თავიანთი არასწორი ცხოვრება. მან ქურდებს თითო ცხვარიც აჩუქა. შეინანეს ავაზაკებმა და გადაწყვიტეს საზრდელი პატიოსანი შრომით მოეპოვებინათ. მრავალი ამგვარი კეთილი საქმე აღუსრულებია მწყემსმთავარს. წმინდა სპირიდონი მშვიდობით მიიცვალა დაახლოებით 348 წელს. ნეტარის წმინდა ნაწილები გარდა მისი მარჯვენა ხელისა კუნძულ კორფუზე განისვენებს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.